და შეიძლება ვიყვნე შეხათეშოვის თქვენ რაღაცა ისტორიებიც მაინდამაინც ამ მიმართულებით შე თურამე გაგახსენდეთ შეგიძლიათ ჩანართი გააკეთოთ პრობლემა არ არის მანამდე კი პირველი რაუნდი ამოვწურეთ ხო ეგ გაგახსენდა რამეში არა რაუნდი დავხურეთ რაუნდი მეორე რაუნდში უნდა მეორე რაუნდში თორე არ გაგახსენდა კარგი მანამდე მითხარი მაშინ შენ რა სამზადებ ყველაზე გემრიელად. ყველაზე გემრიელად. უცნაური გამოგდის ყველაზე. ხო, ვეგეტარიანული კერძები. ხორცთან ხორცთან მაგრამ ხორცთან ურთიერთობა არის ყველაზე დიდი კომფორტი ჩემთვის. ემოციური კავშირიც უფრო მეტად ხორცის ნაჭერთან მაქვს, როდესაც ხედავ აი ესე გემრიელად უფრო მეტად ხორცამდე. აი ეს ეხა ხო კონკურენტები ვიყავით და ფინალისტები ვიყავით, მაგრამ ანუ კი ანუ ძალიან ხორციჩი. სულთილობდნენ რომ ხორცთან შორს ყოფილიყავი რამენაირად, მაგრამ თქვენ ხო იგონებთ რაღაცებს თავად? ჩვენ თქვენი გამოგონი. ხო, მაგრამ იცი აი ხორცი როგორ გამოიგონო, ხო? არა, შეიძლება საჭმელს ვიძახ. მაგრამ იცი რა არის აი იქ იმ პროდუქტებთანაც ურთიერთობა თუ არ იცი, ანუ არის ხო, ეხა წვაცს ანუ ეხა კახელები წვაცს ისე წავენ რომ ну, ხო, ანუ არაფერი ის არ უნდა რა, ანუ ფიქრის და დარდების გარეშე. მაგრამ ანუ დღემ ნებისმიერ შემთხვევაში მიუხედავად ну ირაკლიმ ეს ტექნიკა ალბათ რავი ძალიან მაღალ ლეველზე იცის რა დღეს გასაგებია ჩვენ თაობის მზარეულებში რა თქო ეხლა მიუხედავად მაგისა ნებისმიერ კერსთან მიმართებაში აი ეს მოგონებას გამოგონებას რაც ეხება კახეთში ეხლა ну აპრობირებული მეთოდები არსებობს უამრავი რითაც წვაც წავენ მაგრამ ატარებენ იქ ექსპერიმენტსაც ზოგი კაკლის უღელზე წავს ზოგი რაღაც სიმინდის გულებით წავს ზოგი ეს ტრადიციულად წალამზე წავს და თავისი მარინადებს აკეთებენ, თავიანთი ვარიაციები რა თქმა უნდა აქვთ, მაგრამ წვადი მაინც ყოველთვის წვადი იქნება და თავისი ხასიათი უნდა ქონდეს. თავარია რომ არ გავწდეთ ამ ჩარჩოებს და რაღაცა. იცი რა გქვირს მე? ოღონდ არ ხუმრობ. Ну, რაღაც ჩემი ასე ვთქვათ იდეები და აზრები მაქვს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ავიღოთ ხორცი. ხო, ღორის ხორცი. ოღონდ ნახე რა შემო რო წაიღო კახეთში რო იყიდო ხორცი, რო არ თქვას მე რო იქ სხვანაირი არისო რა. წაიღო და წავამზე. შეწვა იმერეთში, მაინც არ გამოდის რაღაცნაირი ისეთი. აუ მაგას აი მაღაზიარი ნახე ისეთისა რა. ანუ ყველა კუთხეში ხო ყველაფერს თავის დამახასიათებელი გემო აქვს. ავითო ჰავა და ანუ ეგ ჰავა მარამარტო პროდუქტზე, ანუ ადამიანს ყველაფერზე მოქმედებს რა. ანუ ვაფშე ყველაფერს ხარისხზე განსაკუთრებით რა, ანუ იქ სხვა ხარისხით იკვებება. ალბათ მაინც ეს თაში მოწოლილი ძროხის რძე უფრო ცხიმიანია თუ ქვემოთ, ხო? აი ეგ და იგივე ისაა რა. ეგ იმდენად ეხლა უფრო ნაცნობია, იმიტომ რომ იქ ეხლა უფრო ასე ვთქვა სავსია ბალახი უფრო სხვა არის, მინერალი უფრო სხვა არის, ანუ ჰარის უფრო სხვანაირია. და სხვათაშორის აი კახეთის რეგიონებშიც რა მაგალითად სიტყვაზე ვიძახი რა, ეხა რატო იცი ხორცი რო ახსენეთ წამოკრევით ეხლა რომ წვათან დაკავშირებით მაინც გახურათ რომ თელავში სხვა გემო აქვს წვაც, იგივე ლაგოდეხში სხვა გემო აქვს, გურჯაანელები სხვანაირი წვა, რაღაცა სხვანაირი გამოდის მაინც რა, რაღაცა არის ისეთი ვერ არის. მოკლედ მაგარი ჩვენი ქვეყანა ძალიან ძლიერია თქვენ მიმართულებაში რა, რასაც თქვენ ემსახურა. არა მარტო, მაგრამ კი კი ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი თავი რაც არის ის არის რომ აი ძალიან ბევრი ვიცი მე ახლა რომელიც ამ ჩვენ ტრადიციებს, ქართულ ტრადიციებს, ანუ გვერდისავლით უნდათ რომ რაღაცა ისეთი ანუ გააკეთონ, მაგრამ ანუ კიდე მოუწოდებ ერთხელ რომ ანუ ეს ჩვენი ტრადიციები, ადათები რაც არის, ანუ ამის ესე გვერდისავა, ანუ ის ნიშა უნდა გვეჩინოს. ეს აუცილებელია რა, იმიტომ რომ თუ ტურისტულად ფიქრობთ ჩვენ და ანუ ტურისტის მოდინებაზე ის მოწონს რა იმას. ხო და ეხა მე რო იტალიაში ჩავედი, ანუ აჭარული ხაჭაპური კი არ შეუკეთე, ხო, ანუ ამიქაური შეუკეთე და ისეც რომ მოდის, ანუ აქ პიცით კი არ უნდა გააკვირო ის და პასტით და რაღაც ბოლონეზეთი, ანუ შენი გააკეთე რა, ანუ ის შენ სხვათაშორის ეს გუდის ყველსაც მაგარ პატის ეს ინგრედიენტებში იმხაშლამას მოუდო. ხო, აი იცის იმხაშლამას რო უხდება. ხო, ეს უნდა რა. მომშვიდა. კარგი.